Tommy, du bura, ეს თავი მოხდება. დიახ, დიახ. აი, დესუკ დაწექი რა, შემოკავო რო. სანამ ცხელია ესენი, მანამდე ის უნდა ვქნას, თორემ მე აზრი აღარ ექნება. ხო, იცი რა ხენი, მოდუნდი. დიახ. ვითომ არცა ყოფილხარ. ხო. ცოტა ცხელებია ესენი, მაგრამ არა უშავს. და მე კიდე დავალაგებ. მე როგორ ახარ და ეს რა არის? უი ეს რა გადებთ უკაცრავს თვალებზე რა არის ესა? ბადრიჯინებს იმ ხალმა დამალაგა და სოფიკო რა გინდა რა? ხალო ბადრიჯინები რატო ადებს თვალებზე კლიენტს რა არის ესა? აღარანი კიტრი გათამდა და იმიტომ ხალო რა კიტრი აღარანი გუშინ არ მომიდა ეს კიტრი? აი შენ ამოდი დამყარო მე კიტრი ამგვარი ხალან თან გაგიგე ჰე რო ცეცხლე ხა? და რა სამქონა ის დამალაგე კლიენტს უკახვა გამამბრუნებდი ამდენი და ბადრიჯინები დავალაგე თან აი ესე ჯუჟმური ხალი იყო აი მე მახინჯი მახინჯი რომ შემოვიდა გული გამბაი მე ხალო ჩაიგდე ენა აქ არის კლიენტი ესმი აქ არის ხო მაშინ ბოდიში თუ ესმის მოგეთხოვოთ რა ახალია რა ხო დაიდეთ იყოს იგი დაიდეთ გოგო რა მაინტერესებს იცი ხა იცი აქ სახის გადაჭიმოს კარგად აკეთებენ აუ ძალიან მაგრად გოგო ჩემა და ქალმა გადაიჭიმა და სახისკანი აქვს დოლივით. აუ რა. თიც რომ მიადებ, კანი მღერის, ნინი. გოგოები, ფათაშორის რო დაამთავროთ, მე მინდა თქვენ სოლარიუმი გვაქვს ისეთი მაგარი, სუპერ თანამედროვე. აა ვისა, თქვენც დაგჭირდებათ. თქვენ კი მაგარი კანი გაქვთ, მაგრამ ძალიან მაგრად მოიხდებათ, აქ ყველა აგდადის. დანარჩენები არავის არ უარგა სოლარიუმის აპარატი და ჩვენ თან ყველა აგდადის, ის კი არ მთელი რუსთავიური აგდადის ხოლმე. მელაძე რო არის, ნოდარი. ჩვენ თან დადის 2-ზე, 5-ზე და 8 საათზე. აქ სულ სოლარიუმში აგდია. და ვითომ ეხა მაგ საათებში ატუნდადის მაინ და მაინც. აბა ეხლა 3-ზე, 6-ზე და 9-ზე ისა კურიერი აქვს და სხვა დრო არ არის. ნოდარი, ვაბიც მე მაგნაერი ბიჭი, თან ისე უხდება მაგას. მიცანით ბატონო, სახეზე. ბიჭო, რა მოხსულია? რა არის ესა? რა არის და ტალახის ნიღაბი რომ გამიკეთე სახეზე და რომ მითხარი ორი თვე არ დაიბანო, ამოვიდა ბალახი. ბიჭო, შენა ვერა ხარცო, ყაწრუა, ზე. რა ორი თვე არ ვის გაუგია ნიღაბი ორი თვე სახეზე? ორი საათი გითხარი. რა უქნა, რა გავაკეთო ეს? მე რა ვიცი, რა უნახნა, წადი სოფელში. სოფელში რა მინდა, კაცო, რა მინდა სოფელში? მე რა ვიცი, მიუტანე ძროხა სახე და შემოგაჭავს მაგ ბალახს. მე რა გავაკეთო? ადი გიჟი ხარ, ვიღაცა რატი არ მოგაკეთე? ადი კაცო, ვინახავს გიჟები ხარ, თქვენ რა შეიძლება? რა? ყოყავარ და ბალახები და რაგაცები ამ ჭიანჭველები და ერთი. ადი თუ არ დაიცავ გაზაბი შემოდგომას დაელო და მე მერე ეხსა. ეი, გიგა, გისმენა, რა ფრეკი, მდორგი. აი მე, აი მე, აი მე, აი მე, დამაფიანა, დამაფიანა. აი შენ კიდე რა. აი მე, აი მე, აი მე, აი მე. აი მე, ეს გენაცვალე, ერთი აი ეგრე, აი. აი მე, რაშვები თუ კაცო, ვულკანური ქვები გადებ, გენაცვალე, რაშვები? ვულკანური ქვები გადებ, ეს ვულკანური ქვები ხო ცხელი არის? გასაგებია, მაგრამ აი ეს უნდა გადმომაწიანო, რომ ის ამ დაგე. აი მე, რაშვები თუ კაცრავად, ერთი წამი რა თუ შეიძლება. ხალო, გამოდი, გაანებე. გაანებე, მაგრამ ქვები შენ არ გეხება, გაანებე. აი მე, მოუტიკლებიან ამ სასიკვდილესთან. ხალო, ხალი არა, ხარ გადაიფანე ზურგენად. ფუი, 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 ფუი. ой ще махинжо шена ще гатахсиребло раса гавхан хано раса гавхан раса гавхан там там кенанино ма кайца уи ме როგორ მეძიზღე ვისა ლაპარაკებს ჩემი პულაველი რა უყამი ჩემი პულაველი სატამანე სულ აიგერ მიმალავს რაღაცეებს აი განები ამ გოგოს თავი გოგო გოგო კაცო ჩემ დედამთილს ვენ ლაპარაკები შენ კიდე რას გამოერები ხოლმე რა გინდა ნინარი შენი დედამთილი ხარო გადი გოგოს დაანებე თავი კლიენტია გადი გადი ბატონო გოგო სა უი მე უი მე ჩემ დედამთილი მეგონა ისეგეც დაჭმაჭმული და დამახინჯებული ყო ეგეც შავი ჩამშავებული ხო გამარჯობა ნორმალურად ილაპარაკეთ რა გამარჯობა უკაცო გამარჯობა გამარჯობა აა ესე იგი კეხის მოშორება მინდა რა აი რო ვაიმე ქირურგი არ არის დღესა წასული არის იმაში ავკა ხოდა მოდი ორშაბათს მოდი რა კარგი კი ბატონო ორშაბათს ხო ორშაბათს მოდი და გაიკეთ ერთი წუთი აბადადექი და მანახი წვირი ხო იცი რა ქენი რომ მოხვალ უზმოზე მოდი აუცილებლივ აა და რამე გამოსაცვლელი წამოიღე რა კიდევ ერთხელ დამანახე ცხვირი ხო და ცხვირის თანხმობა მომიტანე კიდე დამოწმებული ფორმა ასით ცხვირის თანხმობა რატო იცი ცოტა გვიანახარ მოსული უკვე ეს ცხვირი ზდასრული ცხვირი არის გამიგე უკვე და თალკე ზდასრული ცხვირი უკვე პიროვნება არის გამიგე და მაგისი თანხმობა თალკე დამჭირდება რომ მე ეს დაძგებულები ხარ რავი ყველაფერს აკხოვენ ახლა და კარგი კითხავდა ოშობას მოვალ მაგრამ კარგი გელოდები რა ხო ემონი ემონი ხო მოდი ახა მოდი ახა მოდი მე შენთვის არ მოგონი კაი რაღაცა მაგ მოტანე მოდი ახა აგე ჩემი სოფლიდან აღღონიშოს ღონაშოს ამიდლო ჩამოვიტანე მოდი ახა შეგათახცინე მულო შენთვის ამ ლაპარაკი
ხოდა ისა ძალიან კარგი არის კლიენტებისთვის, თუ გინდა რომ მოიზიდო ხალხი. ოღონდ ჯერ კანაკი უნდა წაუსვა სახეზე, კარგად რომ ჩატკბეს. მე ეს პაბიდოლო, პაბიდოლო გადაუსვი კარგათა. ჩემ ქმარსა ეგრე უყვარს, დიდ მუხანკაპურს აიღებს ხოლმე. გაჭრიშუანზე ჯერ კანაკს წაუსმებს. მე პაბიდოლოსთან ამ ძაიმე როგორ ჭამფლიამ დიდ მუხანკასა. ხოდა ისა უხდება სახეზე, ისე კარგათა გადატკიცინებულია ჩემ ქმარსა. ჩემ ქმარსა. აიღე დამიჯელი, აიღე იმუშავე. ხო, ეგრო კლიენტს წაუსვა, ხო გამექსა ყველა კლიენტე ხარ. სულელებს იგონებ. არ წავა აქ? არ წავა, არა, გადი. მოდი აქ. მოდი აქ, მაშინ კიდე მეორე ვარიანტი მაქვს. მოდი და. შენახო პრასტატა გაქვს. მოდი, ხალო, შენი საქმეა. ანუ ვიცი, ვიცი, ყველაფერი მომისმინე. აი ხლამ პრასტატაზე, აი საუნა წაისვა. კარგად წაისვი, წაისვი და წაისვი, წაისვი და წაისვი და შეფუთე. შეფუთე და შენ არ ახეთ უგომარობიდან არ გამოხდები. ყველანგან ყვანი ჩიზი ხარ, გადი ხარ, გისმენ ყოველ. შენი საქმეა, რა, გადი, ხალო, გაეთრი რა კეთალა. აი შენ ამოდი, ხალო, გადი რა კეთალა. პრასტატა გაგდა. გადი რა კეთალა. პრასტატა გაგდა. პრასტატა გაგდა ცისტიტიცა. არ მომიჩალა ნერვები. ე გენერატი ესა. ვინ არის ეს? ოვესენი. ო ესენი ისაკი. ხა. აა. ანუ სვისო ხედავ. აკა ყופיლ ხარ, აი მოგაგენია თვილასა. როგორ ახარ ტემური? აკ რა გიძა, ბიჭო. მოდია. როგორ ახარ, ბიჭო? როგორ ახარ? საით აგრაჯან დაბაგინდა. რა მეავა კალაქშიაო კარგად მოეწყო და ჩამოვიდი მეთქი ვინახულები გადაბაბა და ეს ხვალე ბატალიანო და მეთქი ვინახულები მეთქი როგორ? როგორ ახარ? ბიჭო, დემური როგორ ახარ? რა ვიცი, არ ამიშავს. დემური არა, დემექსა მქვია ჯერ ერთიც. მოდი დაჯექი. დემექსა? მაკლა ეხლა. ოიშა, დემექსა რა თქვია? რა დემური? რახან დემური ქვია, მიდო ქვია დემექსაი არა? ესე იგი, მე რო თემური მქვია რა გამოდივარ? თემექსა? რა გარქია, ბიჭო, რა ხდება? დაჯექი. შენი ბიძა შვილი არის, გაიცანე. ო, ჩე დრასტი მოგესალმებით უყალაბო, გამარჯობა, გელაცვალე. აჰა. ბიჭო. როგორ ახარ, აბა მოყევი? გიორგი მოგიგითხა, კაცო, სოფლიდანა. ვინ არის ვინ გიორგი? გიორგი, კაცო, აღარ გასწორს გასიტაშვილი? ვინ გასიტაშვილი გიორგი, კაცო? გიორგი სოფელში კურთანაც ხოს გასიტაშვილი გიორგი, მიკეთება ყველა ეგარო ცხოვრობენ, ეგ არ გასწორს, ეგ აბადა. ვინ გიორგი გასიტაშვილი, კაცო? ჩათხანდის არ რა ხია, ორ ხალხს მოგი? ო, ვერ გაიხსენე. ო, ეგრე თქვი მე, კაცო, ეხება 1000 გიორგი ვიცი მე. ო, რა ხჭი, რა დაგმართნე, ერთი გამოკ გაიხედე ერთი, აბა ნიავზე გამოკხედო ერთი, გაიწიე. აბა რა გწვენია დემური, რას რას დავხსნა? რას დავხსნებოხარ, ბათა და ბათა. გადი ახლა შეღა მაკლი ხარ რა. ო. აი მე papa შენი ხედავს ცოცხნებული არა? 20 ჯერ მოკვდებოდა ზედიზე და გადამულათა. სამმალი აბა, შეხედე ამას რა არის ბიჭო, რას დაებს გასე? ეს ფერად ფერადები და ისინი. papa შენმა ცოცხნებულმა არა? კრიშა არ შეღება ღია ფერებში და. შენ კიდე ერთავი რა, რო შეღებია. მასნია გასკაცი ჩაგიბა. კურა არის. გადი ბიჭო, დამაცადე ეხლა, ვერ გავიგე. ეპილაცია უნდა დავიწყო, უგეს და ბოტოქსი მაგ გასაკეთებელი. გადი რა, შემეშვი რა. ხო. ეპილაცია იცი რა ქნა, მოდი დავიწყოთ და მე რა. ხო, ეპილაციაო, ხედა. რა არის, არა ხალხატონა მაინც გენეტიკაი. მოიცა გენეტიკა? ბიჭო, შენი წინაპრები ყველა სტილისტი იყო? ხო, აბა რა, კი. ხო. აა, რა მაგარია. სტილისტი იყო ცხონებული papa მისი ვიქტორაი. ცხონებსა პარსავ და ნანეცა ეგრევე. მაგრამ ახალ დაიქა. ელო ეს დაქუბული სტილა დაწყრები. შენ რა შემატუხე ბიჭო, გადი დამაცადე რა ამუშაობა. მოიხედე ახეთკენ ბიჭო, მოატრიალ თავი. რა გინდა რა? საყურე გიკეთია? რა შენი საქმეა, რა მიკეთია კაცო, დაჯექი რა, ყავას დაგლევინე. ო, შუბლის გაიხვრიტე ბარემა, შუბლეზე დაინმაგრე საყურე შუბლზეცა. გას მელაპარაკე ვითომ რატო? ო, სოფელში რო ჩამოხვალ, მამა შენი მაინც გაგიხვრიტავს და რა აზრე ეგ ახლა სიტალიანი რო არის გულს, მაგრამ გამოსდა ეგ ჩიკი რა. ოდე ბიჭო, რა შემატუხე ეხლა, შენი ნერვები მა. აი, არც აქ წვენია, აბა შენ არც აქ წვენია. მამა შენმა დამაბარა, ჩადი ბიჭი გაიგე როგორ არისო, რა საკეთებს და რო ჩავიდე ახლა სოფელშია, რა უთხრა, რა საკეთებ? ხო გაგაუსკნება გაცაგული და დაკრასტრება იმოკვდება ის. ბიჭო, რა შემატუხე შენ რა რა უთხრა და ის უთხარი რა ქვია? დეზერტირებში დგას და კილკას ყიდის თქო და დაფშვიდდება. ო, რა შემატა? შენ ახშირათაც უნდა ხომ არა ადამიანს. რატო ვიცი? როგორც გატყობ, შენთან ცივდები. რატო ცივდები? არა, გახრეტილი როგა აკური ეთქობა უბერავს, გაიგე, სხვა ზეგი და ცივდები ხომ შენთან. აუ, დემექს, ახალი სერვისი შემოიტანე რა. უნდა შემოვიდე. სოფლის გუდა ტანუსის მოსამატებლად. რა გოგო სოფლის გუდაო? რა არ გაგიგია? შენა, იგოეთელი რას მუტინი გაგიგია? არა. ო, და წნალათი გავი, ლამპას დაუწია ცოტა თორე. გაიგე იმ საათში და გაგაჩინე მაგ თვალებს და პიპოკის ბურთივითა. მე რეგა არ მოვადი ვაპარაკე. მე მინდა ახლა შენა გადი რა, მე რეგ ნახავ, გადი, გადი რა, ტირი გაბურგე უკია. გადი, წადი რა. წადი. ო, წავალ არ არის პრობლემა იმ, რა მოდი აბა ერთი წუთი. რა გინდა რა? მე მოვდი. რა მოდი ერთი წუთი რა იყო, ბიჭო, რა საუჩარეკე.
ეს კალები საერთოდ მოყარე ახლა. როგინდა ბიჭო, კლიენტები არის, რა შენ საქმეა? მე და ბიჭო, მე სოფეში ჩამოყარე ზაფხულში მაგიდან ავანტინე. მგლები ვითავართ ბიჭები მაგიდან. გოდი, ბიჭო, გოდი. მე და ბიჭო, კი არ შეგარწყენ, რა იქ. გოდი, ბიჭო, რო გმართხენ, მართლა ახლა ამ კლიენტებში გამიგერ, იგი დაწყობილი ბიზნესი. გადი რა ბერეგენ ახლა, ტატი, ტატი. ო, წავა, როდი ახლა ტატი. ა, რა მეკეთე ხო? გადი, რა შეხა გული? წავა. წავა და შენებს გადავწე ვეთყვი ესე ტოჩი ტოჩა ჩაუგაკრავ რო. შავი ჯიგარი აქ გელა ბიჭო ხო დოლაში და პრაი გე მასალე არ მეკუდოს ქენა რა გმოშო მოში ყო რა გამო ამათქვე ოდი ახლა ჯანე ხალა მართლა თორი და გაგაც ხო მე არ შემიძლია რა ეს სოფლელები რა სოლარიუმი ხო გაქვთ თქვენა? მემაპატიეთ რა. კი, კი. იცი რა მინდა უბრალოდ კითხო. დანარჩენი ხო დაკავებულია. სოფო ხო არ გათავისუფთა მანდა რომელიმე? სანამ ის გაქცევს პასუხს. ხო და ახალი გვაქვს ძალიან მაგარი სუპერ თანამედროვე. იმით არის იაპონური არია 15000 დამიჯდა. უბრალოდ ჯერ არ დამიტესტავს ხო და თან გაახალგაზრდავების იმით არის მეთოდით არის და გაახალგაზრდავებაც რავი ძალიან მაგარი არის. თუ დავტესტავთ, ბარემ თქვენ შეხვიდოდით პირველ, გინდა? არა, იცით ახლა პირველი მე ვერ შევალ, მე ვერ დავტესტავ ძალიან დიდი. ვაი, მე აბა ვიზე დავტესტო ახლა. მოიცე ეწვით. სოფო! სოფიკო! რა გინდა? მოდი აბა ერთი წუთი აქ. არა, არ მინდა იყოს. მოდი ახლა. აიმე, რა გამიწყარა. მოდი ახლა, როცა გადახი ბაში მოდი გახლავე, როცა გეთქვი ბაში რომ აწყრიალებდი. გადამიყარე მან თავის კიდე გენერატორი. რა გინდა? რა მოსაკვეთია? გაახალგაზრდავება ხომ კიდე შენა? როგორ არ მინდა? ო, გაახალგაზრდავება ხომ მინდა? პირი გააკ დაბერებული და იქნება კანი მაინც გაიქნა. მინდა როგორ არ მინდა? რა ხალი მეყავი, რა ხალი რო გამდიოდი ხოლმე, აი ყველა მე მიყუნებდა, ყველა მე. მოდი, მოდი. ეხლა რომ არ ეხლა მოდი, ხო, შედი, ისეთი ხალი იყავი და ისეთივე იქნები გაახალგაზრდავდები ეხლა. აი ცადე, კაცო, შედი აბა. მაინც იმას აქენი. შედი, შედი, ხო, ცოტა მოი თავისუფლე, გოი გოი მოპაროკაცია რაღაც. დავკიტრდე სულა. ხო, აბა ერთი წუთი მე აუწევ ეხლა და ის რა ქვია, თუ ძალიან წამოგახურებს მითხარი. აი ხა წამომახურა. ძალიან კა ერთ წუთს გახალგაზრდავის კნოკა რომელია იაპონურთა წერია ყველაფერსა. აჰა, აბა ნახე ეხლა სხვა რა ცხელა ძალიან. ცოტა ფეხები მეწვის დემური. არა უშავს, მე კიდე ტვინი მეწვის მოიწვინე. ხო, აჰა, აბა ნახე. აიმე, აიმე, მუხლებში წამოვიდა სიცხენე, სანამ მუხლები მეწვის, მუხლები. რა ვიცი ეს გახალგაზრდავის. აიმე, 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 ცხელა, ცხელა, ცხელა როგორა ცხელა, ამომებუგა ყველაფერი. აიმე, მოიცა გაფუშავ ხალო. ამომებუგა ყველაფერი. აიმე. აიმე, დემური ნახენი ეს, აკლა მოწმე ოშ